საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციას თანამედროვე ახალი ევროპული ტიპის H-45 ვერტფრენი შემატა. ვერტფრენის გადმოცემა გერმანიაში აიბას ჰელიკოპტერის საწარმოში განხორციელდა, რომელსაც სასაზღვრო პოლიციის უფროსის მოადგილე გიორგი მავანია და სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის დირექტორი იოსებ არჯევანიშვილი დაესწრნენ. Თანამედროვე ევროპული ტიპის ვერტფრენი ფრანგული კომპანიის ერთ-ერთი უახლესი მოდელი ახალი ბორტები სრულად დაკომპლექტებულია ხანძართან ბრძოლისა და სამთო-სამაშველო აღჭურვილობით. Მათ გააჩნია ორი ძრავა, რაც ზრდის ფრენის უსაფრთხოებას. Ამ ტიპის შვეულფრენები მაღალ სიმძლავრეზე ოპერირებისა და მანევრების შესაძლებლობებით გამოირჩევა, რაც საქართველოს მაღალმთიანი რელიეფის გათვალისწინებით. Არსებულ ამოცანებთან სრულად თავსებადი იქნება მსგავს ვერტმფრენებს წარმატებით იყენებენ გერმანიის, შვეიცარიის, საფრანგეთის, კანადისა და სხვა ქვეყნის პოლიციისა და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურებში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციას გერმანიაში კომპანია Airbus მიერ წარმოებული ერთი ახალი ვერტმფრენი გადაეცა. H-45 უახლოეს მომავალში იგეგმება გადმოცემა ორი ახალი ვერტფრენის. ვერტფრენი მრავალფუნქციურია, იგი ასრულებს სამთო-სამაშველო სატრანსპორტო ფუნქციებს. დაკომპლექტებულია ხანძართან ბრძოლასა და სამთო-სამაშველო აღჭურვილობით. საქართველოს სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის საინჟინრო ტექნიკურმა შემადგენლობამ წარმატებით გავიარეთ Airbus H-45 ტიპის ვერტფრენზე თეორიული და პრაქტიკული სწავლება გერმანიაში. H-45 ტიპის ვერტფრენი გამოირჩევა მაღალ სიმაღლეზე ოპერირებისა და მანევრის შესაძლებლობით. ამ ვერტფრენს გააჩნია ორი ძრავა, რაც ზრდის ფრენის უსაფრთხოებას. Სასაზღვრო პოლიციის სპეციალური დანიშნულების ავიაციის დეპარტამენტის მფრინავები და ბორტტექნიკოსები თეორიულ და პრაქტიკულ მომზადებას გერმანიაში სასწავლო აკადემიაში გადიან. მომზადების კურსი 15 მარტს დასრულდება, რომლის შემდგომაც ქართული ეკიპაჟის მიერ ვერტფრენის საქართველოში ტრანსპორტირება განხორციელდება. 2022 წლის 19 დეკემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროში ხელშეკრულება გაფორმდა ფრანგულ კომპანია Airbus ჰელიკოპტერთან 3 H 45 ვერტფრენის შეძენასთან დაკავშირებით. შემდეგი ორი ბორტის გადმოცემა ქართული მხარისთვის 2024 წლის ივნისამდე იგეგმება.